მხოლოდ ნამდვილი. უწყვეტი საინფორმაციო ნაკადის ეპოქაში დროა შევაფასოთ ახალი ამბები. მხოლოდ გადამოწმებული. უფრთხილდით სიყალბეს. We have to fight against the ever-growing virus of fake news. Fake Seiten, bots. Fake news, the enemy of the people. ვაშუქებთ რეალობას. ჩვენ ვამკვიდრებთ მაღალ სტანდარტს, პასუხისგებლიან ჟურნალისტიკას. ყველაზე მნიშვნელოვანი და საჭირო ინფორმაცია. გავათობთ მწვავედ და კორექტულად. საქართველოს პირველი არხის ყველა პლატფორმაზე. ბეძებთ სიმართლეს. გაიგე. დროულად. გიჩვენებთ რეალობას. ახალი ამბები ონლაინ რეჟიმში. გაწვდით ზუსტ და სანდო ინფორმაციას. 24 საათის განმავლობაში. საქართველოს პირველი არხი. შენი საინფორმაციო სივრცე. ყველა ახალი ამბავი გადაამოწმენ აქ. მოგესალმებით მოამბეს 15 საათზე მარიამ ვაშაძე წარმოგიდგენთ გამოშვებაში თქვენ ნახავთ. კენჭისყრა ნიკა მელიას ადგილმონაცვლის ბადრი ბასიშვილის უფლებამოსილების საკითხზე რიგგარეშე სესია პარლამენტში. ეგრეთ წოდებული ტროლებისა და ბოტების მოქმედების თავისებურებები და მათი როლი რა წერია სამართლებრივი სისტემის განვითარების კვლევითი ცენტრის კვლევაში და როგორია შეფასებები. უკრაინის პრემიერი თანამდებობას ტოვებს, რა გახდა ალექსეი გონჩარუკის გადაწყვეტილების მიზეზი. 75 მომხრე ორი წინააღმდეგი პარლამენტში რიგგარეშე სესიაზე ნაციონალური მოძრაობის წევრის ნიკა მელიას ადგილმონაცვლად ბადრი ბასიშვილის კანდიდატურას კენჭი უყარეს. ნაციონალური მოძრაობის ევროპული საქართველოს წევრები პროტესტის ნიშნად დარბაზში არ იმყოფებიან. ისინი მიიჩნევენ, რომ მელიას სადეპუტატო უფლებამოსილება უკანონოდ კონსტიტუციის დარღვევით შეუწყდა. მაკა არჩევნიშვილი ჩაგვერთვება ახლა საკანონმდებლო ორგანოდან ღია ეთერში, მაკა გისმენთ. დიახ, პარლამენტში ნიკა მელიას ადგილს ბადრი ბასიშვილი დაიკავეს. დეპუტატებმა ეს გადაწყვეტილება რიგგარეშეს ხდომაზე ცოტა ხნის წინ მიიღეს, თუმცა მმართველი გუნდის წევრებს შორის იყვნენ ისეთი დეპუტატებიც, რომლებიც ეწინააღმდეგებოდნენ ბადრი ბასიშვილისთვის სადეპუტატო უფლებამოსილების ცნობას, თუმცა მმართველი გუნდის ლიდერებმა თანაგუნდელებს შეახსენებს, რომ ეს იყო მხოლოდ ფორმალური საკითხი და შესაბამისად მმართველ გუნდს შესაბამისად კანონის შესაბამისად დაემოქმედათ. აღნიშნული კანდიდატის გუნდის წევრებმა არც ნაციონალური მოძრაობის და არც ევროპული საქართველოს მხრიდან რეგისტრაცია არ გაიარეს დღევანდელ სესიაზე. ისინი თუ დაუჭერენ მხარს საკუთარი გუნდის წევრს. ადამიანი, რომელიც პირადად მე და ჩემი სანებს სულ სხვა ვალი გვაქვს ამ კაცთან, ეგ იყო ცნობილი ზონდერი, ყველამ კარგად ვიცით. მისი გუნდის წევრები არ აძლევენ ხმას და ქართულ ოცნებამ უნდა გავხადოთ დეპუტატი. რამდენად სწორად მიგაჩნიათ ეს? ნაციონალურმა მოძრაობამ ვერ გაბედა იმდენად ალბათ სხვენიაც კიდევაც, რომ თავის თანაგუნდელთან დაკავშირებით შეასრულონ ეს ფორმალური უფლებამოსილება და ხელი დააჭირონ მწვანე ღილაკს. როდესაც საქმე ეხება ვინმე რომელიმე მოქალაქემ უნდა დაუჭიროს თუ არა მხარი ნაციონალურ მოძრაობას, მან უნდა იცოდეს, რომ ის აძლევს ბადრი ბასიშვილის ხმას, ის აძლევს ნიკა მელიას ხმას და ასე შემდეგ. ეს არის ამომრჩევლის პასუხისმგებლობა, რომლის რევიზია საქართველოს პარლამენტს და მის წევრებს არ გვევალება. რა თქმა უნდა, რომ შემოვა და ნაცმოძრაობის ერთ-ერთი ნამდვილი სახე ბადრი ბასიშვილი აქ იქნება, მე ვკითხავთ მას, რა ვიცი, აგონდება თუ არა კარალეთის დღეები და მე ლურჯმა კამარამ რა ემოციები გამოიწვია მაშინ და ასე შემდეგ, მაგრამ დღეს ჩვენ ფორმალური უფლებამოსილება გვაქვს შესასრულებელი. არ არის ლოგიკური, ეს ხალხი არ არის აქ, ბოიკოტს უცხადებენ და იქნებ გადაიდოს ეს პროცესი, კენჭისყრა გადაიდოს, სანამ ისინი არ დაბრუნდებიან და მე ეს ფორმალური საკითხი შეიძლება რომ ჩვენ კი ბატონო შევასრულოთ. ეხლა ჯობზე ჯობნი იქ არ დაილევა, ბრჭყალებში ვამბობ, ერთი წავა და უარესი კიდე მოვა, ასე რომ ამას ვერ გავყვებით ეხლა ჩვენ როდის გამოჩნდება იქ პატიოსანი ნორმალური ადამიანი. ჩვენ ვართ პასუხისმგებელი სამართლის დაცვაზე ამ ქვეყანას ჯერჯერობით ეგრეა ყოველ შემთხვევაში და ამაზე ვარს ნუ ამბობთ.
მე დარწმუნებული ვარ, რომ ხვალ ჩვენ მოგთხოვს პასუხს მთელი საზოგადოება კანონმდებლობის, კანონიერების დაცვაზე ამ სახელმწიფოში. და თემა სიტყვა ფორმალური რამდენჯერმე გაიჟღერა, რასაკვირველია სესია, მაგრამ რეალურად მაშინ ჩვენ არც ვიცე-სპიკერები, არც კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილეები ოპოზიციიდან არ უნდა ავერჩიოთ და უნდა გავაჩეროთ საქმიანობა პარლამენტის. საქართველოს პარლამენტის რეგლამენტი პირდაპირ იმპერატიულად ითხოვს, რომ დეპუტატის როგორც უფლებამოსილების ცნობა, ასევე მისი შეწყვეტა აუცილებლად უნდა მოხდეს განხილვა და კენჭისყრა სესიის დაწყებისთანავე. უპასუხისმგებლობის ზენიტია ის, რომ თავიანთი პარტიული სიით წარმოდგენილი კანდიდატის განხილვაზეც კი არ შემოდიან, რომ რაღაცნაირად ხმა მისცენ და მერე ისევ გადავიდნენ ბოიკოტის რეჟიმში, თუმცა მათი მიზანი კოლეგებო არის ისიც და მე მგონი მთავარი რომ მოახდინონ პარლამენტის დისკრედიტაცია და აქედან გამომდინარე ჩვენ როგორც ბატონმა გიამ თქვა გვაქვს პასუხისმგებლობა როგორც უმრავლესობას რომ ის ვალდებულებები შევასრულოთ რაც არის გათვალისწინებული კანონმდებლობით. საპარლამენტო ოპოზიცია კვლავ ბოიკოტის რეჟიმშია, შესაბამისად ისინი სხდომათა დარბაზში არ იმყოფებოდნენ და არ დასწრებიან ბადრი ბასიშვილისთვის სადეპუტატო უფლებამოსილების ცნობას. მადლობთ მაკა არჩევნიშვილი გვერდებოდა პარლამენტიდან. გენერალური პროკურორის ვაკანტურ თანამდებობაზე კანდიდატების წარდგენა დღეს სრულდება. უკვე წარდგენილი კანდიდატებიდან ერთ-ერთი ყოფილი გენერალური პროკურორი ირაკლი შოთაძე. სწორედ ეს გახდა ოპოზიციის კრიტიკის და პროტესტის მიზეზი. მათი თქმით, ხელისუფლებას საკადრო კრიზისი აქვს და პროფესიონალ კადრებს ვერ წარადგენს, ამიტომ ხდება იძულებული ისევ შოთაძე დააბრუნოს. ოპოზიციის განცხადებით, თუ პროკურატურას ისევ შოთაძეს ჩააბარებენ, დასტური იქნება, რომ მმართველი გუნდი რეპრესიულ პოლიტიკას განაგრძობს. უმრავლესობაში კი ირაკლი შოთაძის პროფესიონალიზმს უსვამენ ხაზს და ამბობენ, რომ პროფესიულ წრეებში მას მაღალი რეპუტაცია აქვს. მათივე თქმით, ირაკლი შოთაძის გადადგომაც მის კეთილ სინდისიერებაზე მიუთითებს. ეს არის ზუსტად ამ სისტემის მანკიერი მხარე, რომ ერთი და იგივე თანამდებობაზე აბრუნებენ უკვე ერთ და იგივე ადამიანებს. გაიხსენეთ ბოლო 7 წელიწადში, მე მგონი 5 პრემიერ-მინისტრი ყავდა. ვინმე მკითხვა დასვა ჩვენი ფული, გადასახადის გადავთვალთა ფული რო იხარჯება, რა შედეგი მოაქვს ამ ხალხს? ამ ადამიანს გონი რომ თავის კომპანიის დირექტორებს ცulis და თავის აუდიტორებს და ესე არ არის სახელმწიფო სხვანაირი სტრუქტურა, სახელმწიფო სხვანაირად იმართება. შოთაძე პირადად იყო პასუხისმგებელი იმ აბსურდულ დანაშაულებრივ ვერსიასთან დაკავშირებით, რომელიც შეიმუშავა პროკურატურამ ხორავას ქუჩასთან ჩის ტრაგედიასთან დაკავშირებით საპარლამენტო კომისიამ დაადგინა, რომ პროკურორები ხელსაფარებდნენ პირდაპირ მკვლელებს და ასევე გამოავლინა კვლევაში მონაწილე პირი. აი ამის შემდეგ შოთაძის დაბრუნება პროკურატურაში არის პირველ რიგში საზოგადოების შეურაცხყოფა, კიდევ ერთი შეურაცხყოფა, რომელსაც აყენებს მმართველი პარტია. კანდიდატს საპროკურორო საბჭო გადაწყვეტს, იქ საკმაოდ ბევრი ღირსეული კანდიდატია. მე ვიცნობ მხოლოდ ირაკლი შოთაძეს და შემიძლია გითხრათ, რომ ირაკლი არის ღირსეული ადამიანი, ღირსეული პიროვნება, ღირსეული პროფესიონალი და მან ბოლო წლების განმავლობაში არაერთხელ დაამტკიცა, რომ შეუძლია მძიმე რთული ნაბიჯების გადადგმას და პასუხისმგებლობის აღება. ეს იყო მთავარი პროკურორი, რომლის დროსაც მე როგორც იუსტიციის მინისტრმა დავინახე პროკურატურაში რეფორმები, დავინახე შეკრული პროკურორთა კორპუსი და დავინახე გახუმანურებული მართლმსაჯულების პროცესი, რომლის მხარეც და მონაწილეც არის ბრალდების მხარე. შესაბამისად, მივესალმები ამ კანდიდატურის დაყენებას, ძალიან ბევრი ღირსეული და მნიშვნელოვანი გამოცდილების მქონე კანდიდატურა არის შეტანილი საბჭოს წინაშე. ნაველოდოთ, რას გადაწყვეტ საბჭო, მაგრამ თქვენ ყველას გახსოვთ ჩემი უყევი პოზიცია, რომ მაშინ ირაკლი შოთაძემ მართალია მიიღო ღირსეული გადაწყვეტილება, მაგრამ ეს გადაწყვეტილება მისი გადადგომის შესახებ არ მომწონდა. მთავარი პროკურორის პოზიციაზე მის საქმიანობის დროს არაერთი მნიშვნელოვანი საქმე გვახსოვს, რომელიც იყო გამოძიებული. რაც შეეხება მის გადაწყვეტილებას გადადგომასთან დაკავშირებით, მაშინაც, როდესაც საზოგადოებას ჰქონდა კითხვები და როდესაც დაზარალებულმა გამოთქვა კითხვები მის მიმართ,
მან ასევე მიიღო ღირსეული გადაწყვეტილება და დატოვა თანამდებობა. მე არ გამოვრიცხავ, რომ სწორედ მისი კანდიდატურა შესაძლოა იყოს ერთ-ერთი, ვინც წარმოდგენილი იქნება პარლამენტში განსახილველად და ვფიქრობ, რომ უმრავლესობის მხრიდან მის კანდიდატურას ნამდვილად ექნება მხარი. შეფასებები NDA-ის მორიგ კვლევაზე პარლამენტის თავმჯდომარის განცხადებით მართველი გუნდისთვის საუკეთესო კვლევა არჩევნებია. NDA-ის შედეგები კი მისი თქმით საზოგადოების განწყობას ძალიან ხშირად არ ემთხვევა. კომენტარი გააკეთა პრემიერმა, როგორც გიორგი გახარიამ აღნიშნა, ყველა კვლევა ნაცვლად იმისა, რომ გახდეს დასკვნის და ანალიზის საფუძველი, პოლიტიკური პროცესის ნაწილი გახდა. სამწუხაროდ, ყველა სხვადასხვა სახის კვლევები ეს რომ იყოს რაღაც იმის მაგივრად რომ გახდეს გარკვეული დასკვნების და ანალიზის საფუძველი ჩვეულებრივად პოლიტიკური პროცესის ნაწილი გახდა. ამიტომ ამ კვლევებთან დაკავშირებით არაფრის თქმა არ შემიძლია გარდა იმისა, რომ საბოლოო განაჩენს მაინც ამორჩეველი გამოიტანოს. ჩვენთვის საუკეთესო კვლევა არის არჩევნები. სამწუხაროა, რომ ამ კვლევითი ორგანიზაციების შედეგები ძალიან ხშირად არ ემთხვევა საზოგადოების განწყობებს რეალურად, როდესაც ოპოზიციის ერთი ნაწილი ძალადობრივ შეტევას ახორციელებს პარლამენტზე, მეორე ნაწილი სხდომებში არ მონაწილეობს და საკანონმდებლო პროცესს ემიჯნება, მესამე ნაწილი ქიმიურ ნივთიერებებს ასხამს დარბაზში სხდომების ჩასაშლელად, აქ არ უნდა გვიკვირდეს, რომ ჩვენ საზოგადოებას აქვს კრიტიკული დამოკიდებულება სწორედ ასეთი საპარლამენტო პროცესის მიმართ. კინორეჟისორი გოგა ხაინდრავა NDA-ის მიერ გამოქვეყნებულ კვლევის შედეგებს არ ენდობა და აცხადებს, რომ ორგანიზაციის საქმიანობა პირდაპირ ქართული სახელმწიფოსა და მისი ინსტიტუტების წინააღმდეგაა მიმართული. მისი თქმით, იმ ფონზე, როდესაც ამერიკის შეერთებულ შტატებსა და საქართველოს მყარი პარტნიორული ურთიერთობები აკავშირებთ და ამერიკას საქართველოს მიმართ დონალდ ტრამპის მმართველობის პერიოდში უპრეცედენტო მხარდაჭერას გამოხატავს რეგიონში მისი ყველაზე საიმედო დასაყრდენის მიმართ, გაუგებარია ორგანიზაციის საქმიანობის მიზანი. გოგა ხაინდრავა არ გამორიცხავს, რომ ორგანიზაციის საქმიანობა რუსეთის ინტერესებს ემსახურებოდეს. კინორეჟისორი მოუწოდებს საქართველოს ხელისუფლებას ორგანიზაციის საქმიანობის შესახებ საკითხის შესაბამის ორგანიზაციებთან დააყენოს. განცხადებები, რომელიც გაკეთდა, ვიდრე ამერიკის ინტერესები და ჩვენ პატარა ქვეყანა ვართ, მაგრამ მიუხედავად ამისა, ვფიქრობ, რომ რეგიონში ერთადერთი ქვეყანა ვართ, რომელიც ამერიკის შეერთებული შტატებისთვის მყარი პარტნიორია. ჩვენ ეს დავამტკიცეთ არაერთხელ აწლეულების მანძილზე. ამ ფონზე აბსოლუტურად შეუწყნარებელია ის რისი მოწმენიც გავხდით ჩვენ გუშინ და მთელი ამ პერიოდის განმავლობაში. წლების მანძილზე ქალბატონი ტორტონი და მისი ჯგუფი, რომელიც მოკალათებულია ძალიან სერიოზულ ინსტიტუტში, საერთაშორისო ინსტიტუტში, რომელსაც ეროვნული დემოკრატიული ინსტიტუცია ხდება, წლების მანძილზე პრაქტიკულად შეურაცხყოფელ მოქმედებას ჩასდის ქართული საზოგადოების მიმართ, მანიპულირებს ქართული საზოგადოებრივი აზრით, რომელიც არის როგორც წესი დაყრდნობილი სიყალბეზე, არის პოლიტიკურად ანგაჟირებული ცალსახად, იმიტომ რომ ის რასაც ის ჩასდის, ეს არის თქვათ ერთი დეგრადირებული და სრულიად მარგინილებული ჯგუფის მხარდაჭერა, პოლიტიკური ჯგუფის მხარდაჭერა, როდესაც შიდა მოხმარებისთვის, რა თქმა უნდა, აი მსგავსი მოქმედებები ჩვენთვის იმდენად სახიფათო არ არის, იმიტომ რომ ქართული საზოგადოება ბევრად უფრო გონიერია, ვიდრე ქალბატონ ტორტონს გონია და იმ ჯგუფს, რომელიც ამას აკეთებს. ჩვენთვის ეს საფრთხეს წარმოადგენს საერთაშორისო ასპარეზზე, იმიტომ რომ ეროვნულ დემოკრატიულ ინსტიტუტს უსმენენ. მე მინდა რომ ქალბატონმა ტორტონმა ძალიან იცოდეს ეს და პირდაპირ მას მივმართავ, რომ ქართული საზოგადოება არ არის მხოლოდ ის პოლიტიკური წუპე, რომელსაც ის ემსახურება. ჩვენ მოწმენი გავხდით, რომ რამოდენიმეჯერ ამ ქალბატონს ბოდიშის მოხდა მოუწია, პირდაპირ მიმხილებია ქალბატონი ტორტონი ტყუილში და ცილისწამებაში და მიუხედავად იმისა, რომ ბოდიშის მოხდა მოუწია, ამის მერე მაინც მიზანმიმართულად ამ ქმედებას ჩასდის და ამას ბოლო უნდა მოეღოს.
ეგრეთ წოდებული ტროლებისა და ბოტების მოქმედების თავისებურებებსა და მათ როლზე საზოგადოებრივი აზრის ფორმულირებაში კვლევა ჩატარდა. კვლევა სამართლებრივი სისტემის განვითარების კვლევითმა ცენტრმა როგორც საქართველოს ისე მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნის მაგალითზე ჩაატარა. ორგანიზაციის ხელმძღვანელის გიორგი გაბოზის განცხადებით კვლევის მიხედვით გამოიკვეთა, რომ ეგრეთ წოდებულ ტროლებსა და ბოტებს ძირითადად პოლიტიკური მიზნებისთვის იყენებენ. მისივე თქმით, გამოიკვეთა, რომ აღნიშნულ მექანიზმს ძირითადად პარტიები, ქართული ოცნება და ნაციონალური მოძრაობა მიმართავს. კვლევის მიხედვით კონკრეტული გვერდები და პერსონალური ანგარიშები სიძულვილის ენით ინფორმაციის გავრცელებაში გამოირჩევიან. გიორგი განიძის თქმით, აღნიშნული პრობლემის აღმოსაფრთხებლად მნიშვნელოვანია სახელმწიფო უწყებების ჩართულობა. Facebook-ს აქტიურად იყენებენ როგორც პოლიტიკური ორგანიზაციები, ასევე გარკვეული დაინტერესებული ჯგუფები, რომ საზოგადოებრივ აზრზე მოახდინონ ხელოვნური გავლენა, დაჭიროა რომ სახელმწიფომ დროულად მოაგვაროს ეს პრობლემა, რომ საზოგადოებას მიეწოდოს სწორი ინფორმაცია, იცოდნენ როგორ აღმოაჩინონ ტროლი, ბოტი, როგორ გაარჩიონ ისინი ნამდვილი მომხმარებლებისაგან. ეხლა და ეხლა უფრო ვაწყდებით Facebook-ზე, თუნდაც ყალბ მედია სააგენტოებს, ყალბ გვერდებსა და მომხმარებლებს, რომლებიც მიზანმიმართულად ავრცელებენ სრულ ინფორმაციას. არ არის გამორიცხული 2020 წლის საარჩევნო პროცესშიც ტროლებისა და ბოტების ბრჭყალებში ფერმები აქტიურად იყვნენ გამოყენებულნი. სამართლებრივი მექანიზმების დახვეწაზე, რა თქმა უნდა, შესაძლებელია უფრო ღრმა ანალიზი ჩატარდეს. ყველაზე პირველი, რასაც ჩვენ ვმუშაობთ, არის, რომ საზოგადოებას თვითონ შეეძლოს თავისი უნარებით და შესაძლებლობებით განასხვაოს რა არის ყალბი. სამართლებრივი სისტემის განვითარების კვლევითი ცენტრის კვლევაში შეფასებები მოყვა პოლიტიკურ სპექტრში მმართველი გუნდის განცხადებით სოციალურ ქსელში ეგრეთ წოდებული ბოტებისა და ტროლების საშუალებით დეზინფორმაციის გავრცელებას ოპოზიციის გარკვეული ჯგუფები ცდილობენ. ოპოზიცია კი საპირისპიროს ამტკიცებს და მმართველ გუნდს ადანაშაულებს. არგუმენტად მათ Facebook-ის მიერ გაუქმებული გვერდები მოყავთ. ამან კვლევას არ ვიცნობ, მე ვიცნობ კვლევას კი არა და იმ გადაწყვეტილებას, რაც Facebook-მა მიიღო მის წესებზე დაყრდნობით და ვიცნობ ატლანტიკური საბჭოს მიერ ჩატარებულ კვლევას, საიდანაც ჩანს, რომ არა მარტო ის, რომ გაჭირვების დროს უზარმაზარ ფულს ხარჯავდნენ სიძულვილის ოპონენტების წინააღმდეგ გაღვივებაში და არანორმალურ სამოქალაქო ატმოსფეროში, არამედ რაც კიდევ უფრო საგანგაშოა, ჩვენი ქვეყნის მტრებს ეხმარებოდნენ ჩვენივე ქვეყნის ფულით. მე ვფიქრობ, რომ საქართველოს პოლიტიკურ სივრცეში თუ ვინმე ტროლი და ბოტი ეს არის მიშა სააკაშვილი, რომელიც რეალურად ვერ მიხვდა ვინ არის, სად არის, რა არის და რა უნდა აკეთოს. მე ვფიქრობ, ამას დამატებითი კვლევებიც ნაკლებად ჭირდება, პირდაპირ ჩანს მედიას თუ გადავხედავთ და სოციალურ მედიასაც პირდაპირ ჩანს, რომ ოპოზიციის გარკვეული ჯგუფები იყენებენ დეზინფორმაციას, მათ შორის სოციალურ ქსელში და ამას ყველა მომხმარებელი ხედავს. მე დარწმუნებული ვარ, რომ მომავალში ამაზე რეაგირება გაგრძელდება სოციალური მედიის მხრიდან და ასევე არასამთავრობო სექტორს, სამოქალაქო საზოგადოებასაც იმედი მაქვს, რომ ექნება მიუკერძოებელი შეფასებები. შეხვედრა სოციალურ მუშაკებთან მათ მიერ გაწეული სამუშაოს მნიშვნელობაზე დღეს პარლამენტის თავმჯდომარემ იუსტიციის მინისტრმა და დეპუტატმა სოფა გილაძემ ისაუბრეს. სოციალურმა მუშაკებმა ახალი კანონის გაცნობის მიზნით სპეციალური სამართლებრივი ტრენინგი გაიარეს, რისთვისაც დღეს სერტიფიკატებიც გადაეცათ. სოციალური მუშაობის სისტემის რეფორმის ფარგლებში განისაზღვრა სოცმუშაკების სამართლებრივი სტატუსი, უფლებები, მოვალეობები და სოციალური გარანტიები. შეხვედრაზე ასევე ვიდეორგოლის პრეზენტაციაც გაიმართა, რომელიც სოცმუშაკის პროფესიის პოპულარიზაციის მიზნით ამერიკის შეერთებული შტატების საერთაშორისო განვითარების სააგენტოს მხარდაჭერით მომზადდა. ეს არის ძალიან საჭირო პროფესია, რომელიც ეხმარება ყველა იმ ადამიანს, ვინც ჯერ კიდევ რჩება სიღარიბესთან და პრობლემები აქვს, ვისაც აქვს სპეციალური საჭიროებები, ვინც კანონთან არის იყო კონფლიქტში და ტოვებს საჯელახსულების სისტემას, ადამიანები, ვისაც აქვს წამალდამოკიდებულების პრობლემები, ხანდაზმულები და ჩვენი სხვა თანამოქალაქეები, ვისაც ყოველდღიურ რეჟიმში სჭირდებათ მხარდაჭერა სახელმწიფოს მხრიდან. ისარგებლო შემთხვევით და მოუწოდო ყველა იმ სტუდენტს, რომელიც სწავლობს სოციალური მუშაკის დიპლომის მოპოვების მიზნით, რომ ხელი გამოგვიწოდოს და მიიღოს ის შეთავაზება, რაც იუსტიციის სამინისტროს მათთვის აქვს. ეს არის სტაჟირება პენიტენციურ დაწესებულებებში ან პრობაციისა და დანაშაულის პრევენციის ეროვნულ სააგენტოში. პირველი, ასე ვთქვათ, ხელშესახების შედეგები თავად სოციალური მუშაკებისთვის ჩვენ უკვე გვაქვს 2020 წლის 1 იანვრიდან, როდესაც მათ ჩაერიცხებათ
პირველი მომატებული ხელფასი ყველა უწყებაში არის მინიმალური 1200 ლარი და 1200 ლარის ზემოთ აქვს სხვადასხვა დამსახურების და თანამდებობების მიხედვით სოციალურ მუშაკებს ხელფასები, თუმცა ჩვენ არ ვაპირებთ ამაზე გაჩერებას, ჩვენ ვაპირებთ, რომ ეს ხელფასი გავაორმაგოთ. რეფორმის გარეშე საერთოდ ზოგადად ძნელი, აი ამ დღეს შემიძლია თქვა, რომ ბედნიერია ძალიან ბევრი სოციალური მუშაკი, რომელიც ამ დღეს მოესწრო და რაღაცა მოხდა ის შეჯერება და ჩამოყალიბება იმას, რომ სოციალური მუშაკი ჭირდება, ნამდვილად ეს ხალხი არის უჩინარი გმირები, რომლებიც ყოველდღიურად გადიან ველზე და ემსახურებიან იმ საქმეს, რომელიც ასე ვთქვათ, საჭიროა. ჩვენ გვაქვს საშუალება დავიცვათ ამ კანონის საშუალებით, როგორც ბავშვები, სოციალურად დაუცველი უმწეოები, ასევე თვითონ სოციალური მუშაკია დაცული და რეფორმის ფარგლებში, რაც კანონი იქნა მიღებული და სხვადასხვა დაპირებები იქნა, დღეს მდგომარეობით უკვე ბევრი რამეა შეცვლილი. დაიწყო სოციალური მუშაკების რიცხობრიობის და ვაკანსიები იქნა დადებული და ეს პროცესი გაგრძელდება, ჩვენ დიდი იმედი გვაქვს. მოხდა ხელფასების ზრდა. თბილისის საქალაქო სასამართლოში მამუკა ხაზარაძის ბადრი ჯაფარიძისა და ავთანდილ წერტლის საქმეზე სასამართლოს ხდომა მიმდინარეობს. დღევანდელ პროცესზე ბრალდების მხარის მოწმეების გამოკითხვა გრძელდება. ბრალდებას დღეს 8 მოწმე ყავს. მოწმეები TBC ბანკის მოქმედი და ყოფილი თანამშრომლები არიან, რომლებსაც შეხება ჰქონდათ 2008 წელს თანხების სამგორი ემისა და სამგორი ტრეიდისთვის გაცემასთან. სასამართლოს ხდომის დაწყებამდე ბადრი ჯაფარიძემ საქალაქო სასამართლოს წინ განცხადება გააკეთა, მან ჯანდაცვის მიმართულებით სახელმწიფოს მხრიდან არამიზნობრივად დახარჯულ თანხებზე ისაუბრა. მისი თქმით, მიუხედავად იმისა, რომ ჯანდაცვის სფეროში მილიარდობით დახარჯული ლარია, ამ მხრივ მაინც უამრავი პრობლემაა. ჯაფარიძის თქმით, ლელოს აქვს პროგრამა, რომლის განხორციელების შემთხვევაშიც ქვეყანაში გაიზრდება სიცოცხლის საშუალო ხანგრძლივობა და გაიაფდება მედიკამენტები. ჩვენი მიზანია, რომ შევამციროთ, არა იმ ეტაპზე ვებრძოლოთ დაავადებას, როცა მათი განკურნება ძალიან ძვირიჭდება, ან საერთოდ ვერ ხერხდება, არამედ პრევენციაში ჩადოს სახელმწიფომ და პრევენციაში ჩავდოთ დიდი ინვესტიცია, რომ თავიდან ავირიდოთ ძიმე დაავადებები. ამიტომ 100%-ით იქნება და გაზრდილი დაფინანსება პროფილაქტიკურ და პირველადი ჯანდაცვის მომსახურებაზე. და საბოლოო ჯამში ჩვენი ამოცანაა ყველა იმ ღონისძიებებს, რომელსაც ჩვენ დავნერგავთ, ჩვენი ამოცანაა, რომ სიცოცხლის საშუალო ხანგრძლივობა მნიშვნელოვნად გაიზარდოს. 20-21 ივნისის საქმეზე დაკავებული ბესიკ-თამლიანის, ზურა ბუდაღაშვილის და კიდევ 2 ბრალდებული საქმეზე ბრალდების 4 მოწმე დაიკითხა. პროკურორის განცხადებით მოწმეები აქციაზე მყოფი სამართალდამცველები იყვნენ. მათ 20 ივნისის აქციის დღე გაიხსენეს და აღნიშნეს, რომ აქტივისტების მხრიდან სხვადასხვა მძიმე საგნისროლის შედეგად ფიზიკურად დაშავდნენ. რაც შეეხება საპროცესო შეთანხმებას, პროკურატურა 2 ბრალდებულის მიმართ მომაპარაკებებს აწარმოებს და შესაძლოა მათ ბრალის აღიარების შემთხვევაში საპატიმრო დაწესებულება დატოვონ. მის შეგახსენებთ, რომ ბესიკ-თამლიანს, ზურა ბუდაღაშვილს, კახაბერ კუპრეიშვილსა და ცოტნე სოსელიას 20 ივნის აქციის დროს ჯგუფურ ძალადობაში მონაწილეობას ედავებიან. სალსახად არ იკვეთება და ეს ამ მოწმეებას დაადასტურეს, მაგრამ არის კიდევ რამდენიმე საინტერესო ფაქტი, რაც თვითონ პოლიციამ, ანუ ბრალდების მოწმეებმა აღნიშნეს. ის რომ ზოგიერთმა დაინახა, რომ ძალიან ახლო მანძილიდან ესროდნენ მოქალაქეებს, რეზინის ტყვიებს. ის რომ აკრძალული არის 5 მეტრზე ახლოდან ამ ტყვიების გამოყენება, რომ არ შეიძლება სახის მიმართულებით და თვალების და თავის მიმართულებით ამ იარაღის გამოყენება და ეს რეალურად იყო გამოყენებული და ეს კიდევ ერთხელ დაადასტურეს. დაიკითხა 2 მოწმე, რომელმაც მიაწოდეს სასამართლოს ინფორმაცია განვითარებული მოვლენების შესახებ. მიიღეს დაზიანებები იმ პირებისგან, რომლებიც ახორციელებდნენ ძალადობას, მათ შორის იყვნენ ეს ბრალდებულები, რომელთა ბრალდების ეს სასამართლოს საქმეს განიხილება დღეს სასამართლოში. კერძოდ ერთი მათგანი გაყვანილი იქნა კორდონიდან ხალხის მასაში, რა დროსაც მას მიაყენეს დაზიანებები სხვადასხვა სახის. ლაშა ჩხარტიშვილი კონკრეტული პოლიციელების დასჯას ითხოვს. ლეიბორისტული პარტიის ერთ-ერთმა ლიდერმა ადვოკატებთან ერთად პროკურატურას უკვე მიმართა. საუბარია 3 იანვარს აქციისას მის დაკავებაზე. ჩხარტიშვილის თქმით, კონკრეტულმა პოლიციელებმა უფლებამოსილებას გადააჭარბეს და მასზე ფიზიკურად იძალადეს. ჩხარტიშვილმა ფოტო მასალა წარადგინა. ადვოკატების თქმით, განცხადებას ერთვის როგორც ფოტო, ისე ვიდეო მასალა, სადაც პოლიციელების მხრიდან ძალადობა ჩანს. პროკურატურისაგან მოვითხოვთ დაისაჯონ
პატრულის მაღალჩინოსანი გოგა მემანიშვილი, ლაშა ყავალაშვილი, მერის ეს უცნობი თანამშრომელი უსაფრთხოების სამსახურის და ასევე ყველა სხვა ის პირი, რომელმაც განახორციელა ჩემი უკანონო დაკავება, ფიზიკური ანგარიშსწორება და სხვა მთელი რიგი კანონდარღვევები, მათ შორის დაცვის უფლების შეზღუდვა. მის მიმართ განხორციელდა ფიზიკური და სიტყვიერი ზეწოლა, როგორც პოლიციაში, ასევე დაკავების მომენტში. დარღვეული არაერთი სამართლის კოდექსის გათვალისწინებული ქმედება, რაც გულისხმობს აქციის ჩატარების უფლების შეზღუდვას და ასე შემდეგ. მოუწოდეთ პროკურატურას, რომ დროულად დასაჯოს ადამიანები, რომლებმაც განახორციელეს ლაშას უკანონო დაკავება. გარდაბანში უახლესი ტექნოლოგიებით აღჭურვილი 230 მეგავატი დადგმული სიმძლავრის მქონე გარდაბნის თბოელექტროსადგური 2 გაიხსნა. ახალი თბოელექტროსადგური პირველ საქართველოში ინოვაციური ეგრეთ წოდებული ნულიდან გაშვების ფუნქციით აღჭურვილი, რაც ქვეყნის ელექტროსისტემაში საგანგებო მდგომარეობის შემთხვევაში დროის უმოკლეს პერიოდში სისტემისთვის ელექტროენერგიის მიწოდებას ნულიდან აღდგენას გულისხმობს. კომბინირებული ციკლის ახალი ენერგოეფექტური თბოელექტროსადგური თითქმის 2-ჯერ უფრო ნაკლებ გაზს მოიხმარს და უფრო ეკონომიურია ვიდრე საქართველოში ბუნებრივ აირზე მომუშავე ძველი ენერგობლოკები. თბოელექტროსადგური ელექტროენერგიის გენერაციას მიმდინარე წლის ზამთრის სეზონისთვის სრული მოცულობით უზრუნველყოფს. გახსნის ცერემონია საქართველოს პრემიერი, ეკონომიკის მინისტრი და ნავთობის და გაზის კორპორაციის წარმომადგენლებიც ესწრებოდნენ. ეს არის კომბინირებული თბოელექტროსადგური 230 მეგავატი, რაც კრიტიკულად მნიშვნელოვანია საქართველოს ენერგოსისტემის მდგრადობისთვის პირველ რიგში და რა თქმა უნდა ქვეყნის ენერგოუსაფრთხოებისთვის. აქ ხაზგასმით მინდა აღვნიშნო, რომ ქვეყანაში ენერგომოხმარება წლიდან წლამდე იზრდება და ჩვენთვის კრიტიკულად მნიშვნელოვანია, რომ გქონდეს ძლიერი გენერაცია, როგორც დივერსიფიცირებული, მაგრამ აბსოლუტურად მდგრადი და სტაბილური. 2012 წლიდან ქვეყანაში სიმძლავრეების ნაწილში დაემატა დაახლოებით 1200 მეგავატი. დასრულდა და ექსპლუატაციაში შედის 230 მეგავატიანი ახალი თბოსადგური, გარდაბანი 2, რაც ქვეყნისთვის უმნიშვნელოვანესი პროექტი არის, სტრატეგიული პროექტი არის, მნიშვნელოვნად ამცირებს ქვეყანაში იმპორტირებულ ელექტროენერგიას და მნიშვნელოვნად ზრდის ქვეყნის ენერგოუსაფრთხოებას. ჩვენ ვაგრძელებთ და ვაპირებთ საქართველოს ნავთობის და გაზის კორპორაციას შემდგომშიც გარკვეული საინვესტიციო პროექტების გაკეთებას, მათ შორის მესამე გარდაბანი თბოსადგურსაც გეგმავთ. საპროტესტო აქცია ქობულეთის მერიასთან აღმაშენებლის 374 ნომერში მცხოვრები ლალი მანაგაძე მეზობლად მიმდინარე უკანონო მშენებლობის შეჩერებას და დემონტაჟს ითხოვს. დღეს იგი მერიასთან ახლობლებთან და შვილიშვილებთან ერთად მივიდა. ლალი მანაგაძე რამდენიმე თვეა მეზობლად ბიზნესმენ გიორგი ბოლქვაძის მიერ დაწყებულ მშენებლობას აპროტესტებს, რომელმაც მას ღობე და მიმდებარე კაფის შენობა დაუზიანა. ქობულეთის ზედამხედველობის სამსახურმა ბიზნესმენი უნებართო მშენებლობის გამო 30 დეკემბერს მეორედ დააჯარიმა მშენებლობის შეჩერების მოთხოვნით საახსრულებლო ბიუროსაც მიმართა, თუმცა ბიზნესმენმა ამის მიუხედავად მშენებლობა არ შეაჩერა. ლალი მანაგაძე და მისი ადვოკატები პასუხისგებლობას მერიასთან ერთად საახსრულებლო ბიუროს აკისრებენ. ქობულეთის მერიის ზედამხედველობის სამსახურში კი ამბობენ, რომ მათ ხელთ არსებული ყველა ბერკეტი გამოიყენეს, უწყებაში ადასტურებენ, რომ მშენებლობა უკანონოა, თუმცა ამბობენ, რომ შეჩერების მექანიზმი მათ არ აქვს და საახსრულებლო ბიუროს გადაწყვეტილებას ელოდებიან. მივმართე ყველას, მივმართე მერს. დღესაც მიმდინარეობს მშენებლობა. მე რო ჩამოვედი, იყო პირველი სართული, დღეს უკვე მეექვსე სართული აქვს დაწყებული პიროვნებას და მინდა მოვთხოვო ჩემს საქართველოს ის, რომ რა ხდება. რატომ არ ჩერდება უკანონო მშენებლობა? მოქალაქემ არ შეაჩერა მშენებლობა, შესაბამისად 30 დეკემბერს ისევ დაჯარიმდა შეჩერებაზე კანონის შესაბამისად. რის შემდეგაც აღნიშნული საქმე შეჩერების ნაწილში გადაიგზავნა საახსრულებლო ბიუროში, იძულების წესის შეჩერების ნაწილში. კანონის შესაბამისად ზედამხედველობის სამსახურში ყველა მაქსიმალურად გამოყენებული აქვს ყველა ის ღონისძიება, რასაც კანონი ავალდებულებს ამ ეტაპზე. საქართველოში ამერიკის სახალმა ელჩმა კელი დეგნანმა ფიცი დადო. ამის შესახებ ინფორმაციას სახელმწიფო დეპარტამენტი ავრცელებს. დეგნანის ფიცის დადების ცერემონიას ამერიკის სახელმწიფო მდივნის მოადგილე დევიდ ჰეილი დაესწრო. თეთრმა სახლმა საქართველოში ამერიკის ელჩის თანამდებობაზე დეგნანი სექტემბერში წარადგინა, სენატმა კი დეკემბერში დაამტკიცა. ამ პოზიციის დაკავებამდე კელი დეგნანი მსახურობდა ამერიკის დიპლომატიური მისიის ხელმძღვანელის მოადგილედ იტალიაში, აღმასრულებელი მდივნის მოადგილედ სახელმწიფო დეპარტამენტში და ამერიკის დიპლომატიური მისიის ხელმძღვანელის მოადგილედ კოსოვოში. 25 წლიანი კარიერის
განმავლობაში კელი დეგნანი მუშაობდა პოლიტიკურ მრჩევლად ნატოში, ამერიკის წარმომადგენლობაში, უფროსი სამოქალაქო წარმომადგენლის პოზიციაზე ავღანეთში, სალერნოს ბრიგადის საბრძოლო ჯგუფში და თურქეთში ამერიკის დიპლომატიური მისიის პოლიტიკური მრჩევლის მოადგილედ. კელი დეგნანი იყო სახელმწიფო მდივნისა და პოლიტიკურ საკითხებში სახელმწიფო დეპარტამენტის მდივნის თანაშემწის სპეციალური მოადგილე. მას მიღებული აქვს ჟურნალისტიკის ბაკალავრის ხარისხი ნორსვესტერნის უნივერსიტეტში და სამართლის დოქტორის ხარისხი სამხრეთ კალიფორნიის უნივერსიტეტში. უკრაინის პრემიერ-მინისტრმა თანამდებობის დატოვების შესახებ განაცხადა. მის შესახებ ალექსეი გონჩარუკმა სოციალურ ქსელ Facebook-ის პირად გვერდზე დაწერა. როგორც უკრაინის პრემიერმა თქვა, თანამდებობის დატოვების შესახებ განცხადება პრეზიდენტს უკვე გადასცა. ალექსეი გონჩარუკის განმარტებით იმისთვის, რომ გაქრეს ნებისმიერი ეჭვი პრეზიდენტ ვლადიმერ ზელენსკის მიმართ პატივისცემასა და ნდობასთან დაკავშირებით, მან თანამდებობის დატოვებასთან დაკავშირებით განცხადება დაწერა და პრეზიდენტს გადასცა. ამასთან ერთად ალექსეი გონჩარუკმა აღნიშნა, რომ პრემიერის პოსტზე ყოფნისას მან ქვეყნის განვითარებისთვის კარგი ფუნდამენტი შექმნა. ალექსეი გონჩარუკის გადაწყვეტილების მიზეზი არ დაუკონკრეტებია, თუმცა ცოტა ხნის წინ უკრაინულ მედიაში გავრცელდა აუდიო ჩანაწერი, სადაც პრემიერ-მინისტრი ამბობს, რომ პრეზიდენტი ვლადიმერ ზელენსკი ეკონომიკაში ვერ ერგვევა. ირანის საგარეო საქმეთა სამინისტრო პრეს-სპიკერი ყველა ქვეყანას მოუწოდებს უკრაინის ავიახაზების თვითმფრინავის ჩამოგდების საკითხი პოლიტიკურ საკითხად არ აქციონ. მოუწოდებთ ყველა მხარეს ადამიანური საკითხები, კერძოდ კი ტრაგიკული ინციდენტი არ გადააქციონ პოლიტიკური ჟესტების შესაბამად. განაცხადა ირანის საგარეო საქმეთა სამინისტროს პრეს-სპიკერმა. მისი თქმით, ირანი თვითმფრინავის ჩამოგდების საქმეზე ყველა დაინტერესებულ სახელმწიფოსთან თანამშრომლობს. მანამდე 5 ქვეყანამ, რომელთა მოქალაქეებით სამგზავრო თვითმფრინავის ჩამოგდებისას დაიღუპნენ, ირანს მოუწოდა გარდაცვლილთა ოჯახებს კომპენსაცია გადაუხადოს. საქართველოს მორაგბეთა ეროვნული ნაკრები 2020 წლის პირველ ოფიციალურ შეხვედრას 1 თებერვალს 1-1000 ეგიდით რუმინეთის ნაკრებთან გამართავს. შეხვედრა დინამო არენაზე 18 საათზე დაიწყება. მატჩზე დასასწრები ბილეთების გაყიდვა უკვე დაწყებულია. პორტუგალოსნებს მოახლოებულ ევროპის 1-1000-ზე ლევან მაისაშვილი უხელმძღვანელებს. მე შეგახსენებთ, რომ საქართველოს მორაგბეთა ეროვნული ნაკრები ტურნირის მოქმედი გამარჯვებულია. 1 თებერვალს საქართველოსა და რუმინეთს შორის ტრადიციული ანთიმოზ ივერიელის თასიც გათამაშდება. ამ თემასთან დაკავშირებით რაგბის კავშირში პრესკონფერენცია გაიმართა. პირველი თამაში გვაქვს 1 თებერვალს რუმინეთთან თბილისში დინამო სტადიონზე, მეორე თამაში გვაქვს გასვლა ესპანეთთან, შემდგომ 22-ში გვაქვს თამაში ბელგიასთან ქუთაისში, მერე გვაქვს სიახლე ერთ-ერთი რაც არის, რის თქმაც მინდოდა, ეს არის პორტუგალიასთან თამაში შედგება პარიზში. მომბე ამ დროისთვის დასრულებულია, მე გემშვიდობებით, თქვენ კი დღის სიახლეებს თვალე ადევნეთ ერთი ტივიჯიზე.